ჩვენ ჩამო გეწერება რომლებიც პენსიონერები არა ხარ კაც იღავის გვას მოაპოვა ანტიკრისულმა საბჭომ ერთსულოვნად ხარი დაუჭირა ქართული დასის სოციალური კამპროექტების მთელ პაკეტს პენსიონერებისათვის მგზავრობის ესეი ტარიფების განახევრება კომუნალური დავალიანების ჩამოწერა მედიკამენტების შეღავათების დაწესება და ასე შემდეგ თუმცა მინდა განაცხადო რომ თბილისის მერია დაარღვი ამ შეთანხმებების ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პუნქტი ეს არის წყლის დაგროვილი დავალიანების ჩამოწერა ისინი ზათარია ჩამოაწერო მხოლოდ ნახევარი თუ კი მეორე ნახევარს მოსახლეობა გადაიხდის ეს არის შეთანხმების დარღვევა პენსიონერებს და სიღარიბის ზღვას მიმა პროგრამაში მყოფ ადამიანებს სრულიად უნდა ჩამოეწეროს წყლის დავალიანება